შვედეთვის თავზე გათქმული ამბავი სავარაუდოდ ქვეყნის მთავარმა მოსამართლემ პოსტი დაპატიმრების შიშით დატოვა. ნინო გვენეტაძის უცნაური გადადგომა შვედეთვის თავზე მისი თანაშემწის საშუალებით გაითქვა. ინტერვიუ ნიკეთინა დიბაიძემ ჩაწერა, სადაც მთავარი მოსამართლის ექს მარჯვენა ხელი პირდაპირ ამბობს, რომ სასამართლოს პლანის ბოსების გვენეტაძეს ეშინოდა, რომ მას ფიზიკურად გაანადგურებდნენ. კურიერმა გაარკვია, რომ ნინო გვენეტაძე პოსტიდან და ქვეყნიდან კონსპირაციულად წავიდა. როგორც მან საკუთარ კაბინეტში მარტომ გადადგომის წერილი დაწერა, შემდეგ კონვერტში ჩადო და დალუქა. თანაშემწეს კი უთხრა, რომ გაეხსნა კონვერტი მაშინ, როდესაც ის ეტყოდა. მეორე დილით, როდესაც გვენეტაძემ ქვეყანაში აღარ იყო, წერილი გაახსნეს და ნახეს, რომ ის თანამდებობიდან გადადგა. ეს არის ვერსია, რომელსაც სასამართლო წრეებში ყვებიან, თუმცა იყო თუ არა ეს რეალობა, ამას გვენეტაძის გარდა სხვა ვერავინ იტყვის. ქვეყნის მთავარი მოსამართლე კი ქვეყანაში დაბრუნდა, თუმცა ისევ კამერებს ემალება და დუმილის უფლებას იყენებს. რატომ ეშინოდა გვენეტაძეს დაკავების, რა კომპრომატები ჰქონდათ ქვეყნის მთავარ მოსამართლეზე და რატომ დუმს დღემდე უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე კლანებს შორის ბრძოლაზე? უფრო მეტს ქეთინა დიბაიძე გეტყვით. Შვიდი თვის შემდეგ საქართველოში დაბრუნებული უზენაესი სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარე ჟურნალისტებს ისევ ემალება. მას შემდეგ, რაც დინო გვენეტაძემ შეიტყო, რომ კურიერის გადამღებ ჯგუფს მასთან შეხვედრა სურდა, ქალაქი დატოვა. მოულოდნელი გადადგომიდან შვიდი თვის შემდეგ გვენეტაძე ისევ დუმს. ეს დინო გვენეტაძის პირველი სამუშაო დღეა, როდესაც ის საკუთარ კაბინეტში დემონსტრაციულად შევიდა და უფლებამოსილების განხორციელებას შეუდგა. სამი წლის შემდეგ მან კაბინეტი ისე დაცალა, რომ წასვლის შესახებ თანამშრომლებისთვისაც არ უთქვამს. პირადი საუბრებიდან კურიერმა დაადგინა, რომ გვენეტაძემ გადადგომის შესახებ განცხადება დალუქულ კონვერტში დატოვა და მის თანაშემწეს უთხრა, რომ გზავნილი მხოლოდ მას შემდეგ გაეხსნა, რაც საქართველოს დატოვებდა. 2018 წლის 2 აგვისტოს გვენეტაძე უკვე გერმანიაში იყო, როდესაც სასამართლოს პრესსამსახურმა მისი მოულოდნელი გადადგომის შესახებ განცხადება გააცნო. გვენეტაძე თავმდებობას ტოვებს საკუთარი სრული ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო. რატომ წავიდა გვენეტაძე პირველად ხანგრძლივი დუმილის შემდეგ ამ თემაზე ქვეყნის მთავარი მოსამართლის ყოფილი თანაშემწე ალაპარაკდა? კახაძე ქარიშვილი ამბობს, რომ გვენეტაძემ წნეხს ვერ გაუძლო და შეეშინდა. უახლოეს გარემოცვასთან უზენაესი ინსტანციის თავმჯდომარე ბოლოს უკვე იმასაც ამბობდა, რომ ეგრეთ წოდებულ კლანთან დაპირისპირება შესაძლოა ფიზიკურ ანგარიშტორებამდე მისულიყო. მე მას უთხარი კლანთან დაპირისპირება და კლანთან ბრძოლა იყო აუცილებელი და მან მითხრა, რომ შე რო ჩემ ადგილას იყო, რას გააკეთებდი, შენ აქ ზიხარ კაბინეტში და ასე ვთქვათ, მე მიკიჟინებ ბრძოლისკენ, მაგრამ იქ ვარ მე ფიზიკურად და მე რომ ხელი შემომარტყას ვინმე, მაშინ რა გავაკეთო? შესაძლოა ეს იყო რიტორიკული შეკითხვა მისი მხრიდან, მაგრამ მეორე მხრივ შესაძლოა მართლა ეშინოდა ამისი ფიზიკური, ესე ვთქვათ, ფიზიკური ანგარიშტორების. გვენეტაძის ყოფილი თანაშემწე ყვება, რომ ქართული სასამართლო სისტემა ახლა ორად არის გაყოფილი. საქალაქო და სააპელაციო ინსტანციებს ბოლომდე ჩინჩალაძის ეგრეთ წოდებული კლანი აკონტროლებს. ამ ჯგუფს უჭირდა გავლენების მოპოვება ქვეყნის უზენაეს სასამართლოზე. სწორედ უზენაესი ინსტანციისთვის ბრძოლის გზაზე ერთ-ერთი ბარიერი ნინო გვენეტაძე იყო, რომელიც მოიშორეს. ჩემთვის გვენეტაძე იყო უკვე სამართლის გმირის იდეა, რომელიც მოკვდა. ანუ გვენეტაძემ მართლა გაუშვა ხელიდან ისტორიული შანსი სასამართლოში ამ გადატეხის შეტანის. როგორც მეგობრებიდან ვიცი, იყო საკმაოდ მოტეხილი ბოლო დღეების განმავლობაში. თუმცა ეს გადაწყვეტილება წასვლის შესახებ მაინც მოულოდნელი იყო მეგობრებისთვისაც. ნინო გვენეტაძის თავმჯდომარეობის დროს მოსამართლე და საგამოცდო ტესტებმა გაჟონა. გვენეტაძესთან დაახლოებულმა ერთ-ერთმა კონკურსანტმა პასუხები ზედმიწევნით გადაწერა. მაშინ გამოძიება დაიწყო. სამოქალაქო სექტორი ალაპარაკდა, რომ გვენეტაძეს ბრალის წაყენების შიშით აშანტაჟებდნენ. ამ სკანდალის პარალელურად უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარემ სასამართლოს სისტემის ნაკლოვანებებზე საჯაროდ საუბარი შეწყვიტა. გვენეტაძე, რომელიც კამერებს მანამდე არ ერიდებოდა, საჯარო შეკრებებზე უკვე უკანა კარიდან იპარებოდა.
ჩვენ უნდა გვახსოვთ ის გარემოებები, რომ ეს უკვე ის პერიოდი იყო, როდესაც ეს გამოძიებაც სრულდებოდა და ასევე საქართველოში შეიცვალა მთავარი პროკურორი თადუმაძემ შეცვალა შოთაძე. ამიტომ ეს იყო ის გარემოება, რა გარემოებაც უნდა იქნას გათვალისწინებული მაშინ, როდესაც ნინო გვენეტაძის წასვლაზე ვსაუბრობთ. Თუ მას რაიმე აქვს გაკეთებული, მაშინ დასაგვირველი ეს შეიძლება იყოს ზეწოლის ბორბერკეტი. მე დღემდე მიკვირს ამისი დაჯერება, მართალი გითხრა, რომ გვენეტაძემ ტესტები თავად გასცა. ნინო გვენეტაძის ყოფილი თანაშემწე ყვება, რომ დიდი გეგმებით და ამბიციებით სასამართლოში მისული უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე პრაქტიკულად სისტემის ნაწილი გახდა. მან მხარი მიხეილ ჩინჩალაძის უვადო დანიშნასაც კი დაუჭირა. მე არ გამორიცხავ, რომ რაღაც ეტაპზე ის ისაუბრებს. Und ეს არის მისი გადაწყვეტილება, რას ისაუბრებს. Ამ სიტუაციაში მე მაინც ვფიქრობ, რომ გვენეტაძე არის მსხვერპლი და არ შეიძლება ყველაზე მეტი პასუხისგებლობა დავაკისროთ მსხვერპლს. Ანუ სისტემამ ის არ მიიღო, მას შეუქმნა ძალიან მძიმე პირობები და რა თქმა უნდა, მან თავისი მოქმედებებითაც განსაკუთრებით მოღვაწეობის მეორე ეტაპზე გარკვეულწოდ ხელი შეუწყო ამ ყველაფერს, როდესაც მისი პოლიტიკა აშკარად შეიცვალა კლათან მიმართებაში და შემდეგ სისტემამ ის, ასე რომ ვთქვათ, შელახა მისი ავტორიტეტი და მერე გააგდო. და ეს არ არის მარტივი ამბავი, როდესაც ეს ხდება სასამართლოში. იუსტიციის საბჭოს მოსამართლე წევრები კი საზოგადოებას არწმუნებენ, რომ გვენეტაძის წასვლაში, რომელმაც ოფიციალურ მიზეზად ჯანმრთელობის მდგომარეობა დაასახელა, საეჭო არაფერია. მისი ყოფილი თანაშემწის ახალ საჯარო ბრალდებებს კი არასერიოზულს უწოდებენ და ამბობენ, რომ კახა წიქარიშვილი მათთვის ტალახის სროლაში არასამთავრობო სექტორს შეუერთდა. ამგვარი განცხადებების გაკეთება, ჩემი აზრით, ემსახურება იმ ცილისწამებლურ კამპანიის გაგრძელებას, ანუ რაღაცა სხვა ახალი სისხლის შეტანას ამ კამპანიაში. თუმცა მე ვფიქრობ, რომ იმდენად არასერიოზული ფიგურა თვითონ ეს კახა წიქარიშვილი, რომ რაიმე არსებით ცვლილებებს მიმდინარე მოვლენებში იგი ვერ შეკტავს. საბჭოს სხვა წევრებს და ქალბატონ ინას შორის იყო 7 საქმიანი დაბალანსებული ურთიერთობა. ჩვენ მივიჩნიეთ დასაბუთებულად მისი ახსნა, რომ სხვა მიზეზი ჩვენ უბრალოდ აი არ შეგვიძლია რომ წარმოვიდგინოთ, თუ არა ესეთი პირადი მიზეზი, როგორც არის ჯანმრთელობის მდგომარეობის გარკვეულწილად გაუარესება. ნინო გვენეტაძე მუზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის თანამდებობა გასული წლის 2 აგვისტოს დატოვა. მას შემდეგ ქვეყნის უმაღლესი სასამართლო ინსტანციის ირგვლივ ნებათაღელვა არ ცხრება. გვენეტაძე დუმს, თუმცა საზოგადოების ნაწილი ფიქრობს, რომ მისი მოულოდნელი გაუჩინარების მიზეზებს პასუხს უახლოეს მომავალში მისაღები გადაწყვეტილება გასცემს. ვინ ჩაიბარებს უზენაესი ინსტანციის თავმჯდომარის თანამდებობას?